ვიყო დილამშვიდობისა მოგესალმებით ყველას, როგორ ხართ, ხომ ხართ ყველანი კარგად, თუმცა ასეთ ამინჩი შეუძლებელი ადამიანი იყოთ სუდად, დილიდან ჯერ 8 საათი არ არის, მეგობრებო და აცხუნებს როგორ იმზე იცით და როგორ თბილა და როგორ ისასიამოვნოა, ანუ გარეთ ხომ ზეა და მე შინაგანად ვთბები, ბრწყინავ სახეზე, ნახეთ როგორი ესეთი გაბრწყინებული სახე მაქვს, მოკლედ დილიდან. Мы да Александра, мы ведь его тех лагу да уши, когда вот какой-то там самый отхит грек и давать болот греби, когда там рот муташи да, арвитси кавер тот максимально рот карка там чират мечва пире провис реало Александра станешь тогда моклет квак с арвитси идеи браво хода гек мы браво хо, им дени гек мамакс. Там у кого мало цитров пунда бит Беларуси да, на том отара, далее карги таули мовида. Ходя к идее вертхел, шейцлеба, куда уши, а сула. Хогушин чау паргдит, там мере роу чава лагет парги. Александра стачил маме дешули, когда мы кидь самоди, цавите ткохин клепи, чамот ткора, им тором ради чамовети. Хей, там играла. Ради чамовети, а вот сирам тенджермак, хинкали не чами. Вертхел. Ertxelmak khinkalina chamida ar da khinkali zalyan miqvars da meti ka modi tsavidet tko ra is bargi ro chavalage o modi tsavidet tko da tsamovedit moklet khinkalze da ragatsa konditsioneri uberavda ubedurat mere ki vtkhove ro gaetisha da ragatsa dasatkmelebi ro aris ra da Александра моклет ике иqo ert ambebshi da ragatsa chota ise ukheshat gamomivida da chota ise davashine tu gatsivdebi mamashetan gagishob tko ra რაღაცა ესე რომ ვუთხარი, მე რეკი ვინანე რატო ვუთხარი თქო, არ მიჯერებ და აი არაფრის დიდებით, არაფერზე არ მიჯერებ და მეთქი ანუ რამით რო გავაჩერო რა და სახლში რომ მოვედით, რაღაც მთელი საღამო ქონდა ის რომ აი მე რო ცუდად გახვდები ხო შემომივლი, აუ მე მიყვარ შე რომ მივლი ხოლმე ცუდად რო ვარ და რაღაცა ესეთი ისინი და შუა ღამისას გამოიღუძებოდა ამას ამ წეს რამდენჯერ ვინანე მართლა ვერ გიხსით რამდენჯერ ვინანე რომ ეგ ვუთხარი რა იმიტომ რომ ძალიან რაღაცნაირად ეს ჩარჩა და შეშინდა სავით და მეც დავშინჯე ანუ ბინისფული უკვე დაჯავშნილი გადახდილი ყველაფერი თავიდან ანუ ყველაფერი გაკეთებულია ჩალაგებულებ ვარ ალაგებულ დალაგებულებ აი კარჩი მივდივართ რა ხო ხდებით უეჭველი აი ხა უნდა გავიდეთ 20 წუთში და არიქა ვეცი თერმომეც გავუზომეს ციცხე, ვეცი ფანარს ჩავხედე ყელში, ყველაფერი კარგად აქვს, არც ციცხი არა, გარწყელი არა, ციტელი, თვითონაც გადასარევად გრძნობს თავს. თუმცა ეტყობა ეს შიში რო ჩარჩა, მეც მერე დავპანიკდი, მეთქი მართლაც უცოდ ხوار არის. რა უქნათ, რა გავაკეთოთ, იქნებ არ წავიდეთ, თუ წავიდეთ და თუ რაღაცა მოხდება, ანუ დაუბრუნდეთ კონკრეტ აი არ ვიცი ამ დილას, ჩემს თავში არის მთელი ამბები და ჩავყარე ყველა წამლები, რაც მაქვს, ჩავაგდე თერმომეტრი და მოკლედ ეხა კარგად არის, ანუ სიგიჟე არის, რომ ეხა მივწერო ბინის მეპატრონეს და ვუთხრა, რომ იცით რა არის, ვერ მოვდივართ და არ ვიცი რაღაცა თანხის ნაწილი იკარგე კეპა ჩემშული იყოს კარგად ანუ ჯანდაბას ხო ანუ ფულზე არ არის საუბარი მართლა მაგრამ ეხლა კარგად არის სიცხი არა ყელი არ სკივა არ წუწუნებს ანუ საერთოდ შენ რო გრძნობს თავს მაგრამ კიდევ აუგნები ჩემთვის რომ არ ინერვიულო ყველაფერი კარგად იქნება ანუ ეხლა მივდივართ და ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ როგორც ეხლა ყველაფერი კარგად არის ისე იქნება რომ ჩამოვალ და წავალ და სულ კარგად იქნება ალექსანდრუშკა всё წავედი მეგობრებო გავახვიჭებ ეხლა ამას და ნელ-ნელა უკვე დავიწყებ ტაქსის გამოძახებას და წავცუნცულდებით დიდუბეში ну что поехали Как делать? Я. Что? Хорошая, просто помахала языком. Языком не надо, господи. Я умею так. Ты у меня умничка. Хочешь, покажу? Я знаю, что ты умеешь. Смотри, нашла мама. Точно нашла. А вот Мари. Вот Мари мне, наверное, тут. Точно. Чатить письмо увидеть. Александра супер сэмпгари видит. Солнышко и снег вместе, дай да? Очки, пожалуйста, дай очки, 100 очков дай. Очки в чемодане. Нравится тебе? Ах, это горе села Мазыря. Бит маршал Фида, чё не виндан? А ну... მოვედი გასაღები ავიღე. და რო ავედი სახლი ისეთი არეული იყო, ისეთი დომხალი იყო. მოკლედ ახლა წავალთ ცოტა ხანი ყაზბეგში. ხო და Александра იქ დახტუნა. Александра, аккуратно. Фу.
Сахенахе. А мы тут не прям пита, потому что идти лебо дос. Да, не пас. Вот я матка отсил, да это сегодня раза. Чем ты хило муравика, грос, если ты еще грузный помак. Матлова. Кушали. Куликам из когда? Чем сказал себе раца? Александра. Тебе не страшно? А что такое? Александр, смотри, гради тебе. Ведь приносишь я машищи, а что такое? Мамочка, что такое? Да ничего, зайка, сейчас подожди. Борха, ну бог. Случилось. Паули сидит. Меня трясет. Трясет? Все хорошо. Мы уже приехали, ура. В самый конец. Да, видишь, как красиво. Почти в самый конец. Это церковь. Ну ты же хотела сюда подняться. Вот и поднялись. Да? Ну и высадимся. Александра, привет. Ты где? Сама укладывай. Ты сюда промировала. Давай капюшончик. А? О, подожди. А где ты так курточку испачкала? А? Где ты так курточку испачкала? Нравится тебе? Расскажи. А знаешь, что я хотела тебя тут покрестить? Все. Подожди. Я хотела тебя тут крестить, знаешь? Нет, не раскрывайся. Давай шапку прикрой чуть-чуть. Не садимся. Боже, как красиво. Тебе так эти горы подходят, Александра. Цамоди, надо говорить. Цамоди. Ай, все, уцпат. Как это цахмучтит, мета Александра. Саня, что не сахличок бардакота куда уши. Ай, мэда, дик, орам халатовлия. Да туда не иди, давай с той стороны зайдем. Цамо. Цамоди! Ай-яй-яй. Ну, давай. Цамо, наконец. Ого! Смотри снизу, как красиво, да? Видите? Пойдем. Промина варто все ратуара. Мяко пробоцо да нервы мушлили. Александра с моим царам усмеется с цихем, да, и всякий цангули там, да, да. Ярвить, могли драгалога это, арада... Арвить, драгалога это. Черчера битану арвар паникаши, велотеби радаро корикнеба, шельба укете собискаше и цуалу сгалапели, ту рагаца цота уарес га уарес деба, ну хвала варианчи цалот тбилиши. Маграм сана мехла Александра сицхис дамцеби ми вети да хвалапери каргат арис минда уцпат гачуенат чуени эсети патара цан сакварели сахлука, айс гамо игуреба ак арис эсети диди сарке. Мы с чем мы из урта давтан тале пак макро сахшит залианц хела, а если ти дан магари, батара сакварели да, кетарис если ти отахи, такой сакварлоба, к Александрушка арис какое були, я мазатит схяк сустат, да, помаши, скажи всем привет, маршал Шиверт сустат полиции Циин. А я карис маршали, да садхаца сарис кидо, маршали мед кидо полиция, чуен варт маршал сида, а кетарис рагаца медпункты. Что такое? А? Кто заболела все-таки? Кто? А ну-ка быстренько в кроватку. А кетар нацкокца ламази хэти. Я королева. Королева, да. Цаламази хэти, квакакетан, добрый вечер, гудаури. Добрый вечер.
не закрывай. Сюда не выходи. Нет, Александра, тебе нельзя. Ой, скорца и хитая. Что не хватает? Свежего воздуха не хватает. Заходи, заходи. Свежего воздуха ей не хватает. Танса орловарис минда гитхарат. Саесетида акетарис апасана. Сапир парешо, есети супта ძალიან დამოწესრიგებული და გაკრიალებული და გაბრიალებული. Ცოტა უხასიათოდ კი გიყვებით ამ ყველაფერს, მაგრამ აი მართლა რო არაფრის ხასიათი არ გაქვს, მართლა რო არაფერი არ გინდა. ეხა ალექსანდრას როდესაც სიცხე აქვს, არაფერი აღარ მინდა, არაფერი აღარ მიხარია. ეხა ისთვის ვარ გუდოუში ძიც არ ვიცი. იმდენი გეგმა მქონდა, იმდენი რაღაცა უნდა გამეკეთებინა და არ ვიცი მართლა რა, იმით კი ბოლო ჯერ ახლა კიდევ ისრიალებთ ამ სეზონზე და მე რაღაცა წავალთ და მე კიდევ ჩამოვტანო რაღაცა ისე ვიყავი და вот სავარაუდოდ მოგვიწევს სახში ჯდომა ან მაქსიმუმ გარეთ გასვლა ცოტა ხანი ჰაერზე და მობრძანება სახში. На Александра. Но ты молодец, давно не болела. Цанды тихани, а вот аркопула схвата шорис, Александрушка. Хочари кокуарис, кидо каркат какача. А кариса эсэ ти-ти-ти. Камуды, садати чуэни чему днеби. Чера раму вилаке бия разри, аку сами саму лаке бас. Укара горварици, хука хуомна цавидетко. А кровт гаваресе. Кое видня хвала перичанта цанды димедме, куин ми араму ихе деба. Айсе, гзастан ахлос варт. Гзастан ахлос варт. Схвата шорис амудиан да амудиан туристабит. Гэс чуэнц ру амудиодит. Чуэнни маршрути гадатэни лиго туристабит. Трайлерэби моцраобэн. Русэти дан аруитси алба цайдан хо. Китэн ше модиан икит хо сазгвари аристам. Ай, сети амбушка пиарис гудауши. Мы да Александрушкам дидубеши вигидет марцкови да эхла чав шакре. Пацита могу я набит Александрушка чечавс да медси я могу набит мивирт. Ай, севар ухасия тот. Араприс тау ярамак, араприс кетеба арминда. Торе хац. Ану, касулеби унда виқот, засулеби унда виқот, мекобрэбтан эртат, макрам, зивар тагер сахлши. Зивар сахлши. Да, арапер сарвагетет, нахот, шерба цита могу я набит кидо, ютуб за лайвши шо виде. Рогор икнеба иси царви цита, амитом, вегарцу агар апарцу агар окек ваурац, икнеба иси икнеба, тавари арис рорагат аргар тулдес. Ასე არ მომიციოს საწრაფოდ გაქცევა თბილისში. ცოტა სიმკურნალებთ ახლა აქ, ბევრ სიტყვას მიიღებს ალექსანდრუშკა. 1 2 3 4 5. ხო. გარეთ როგორი ფანტასტიკური ამინდია. როგორი კარგია ყველაფერი, აუ ძალიან თბილა. ძალიან კაია. ჩავცონცულდები ახლა მაღაზიაში. Александра Давтове. Акер არის корпусის ქვევი ზუსტად მაღაზია. Ხოდა. ახლა ვიღებ რაღაცებს ახალ სახლში გავომზადებ. უსტო. კენკა 5 საათია და ახლა მე და ალექსანდრუშკა უკვე ჩავხარდით, ვოლდები ჩასწეგობას დააწყობთ თბილისში. იმიტომ რომ ან ვაშინგტონის შანსი არ არის, ხოთები ბოლს ციცხი აქვს. დღეს და ხოლმე საკუთო ყოფილიყავით, მაგრამ სამწუხაროდ დროზე ადრე ვცლი ბინას და ვბრუნდებით თბილისში, იმიტომ რომ რაღაცა მეც და ან დასწესილი ვარ, არ ვიცინავ შიშის ქვეშ ვარ ალექსანდრაც. Что что? А я с тобой сколько раз ходила в Макдональдс? Хода моклет, и мисс Кваминда Ром. Александрушка, можешь потише сделать? И мисс Кваминда Ром, рогаца, если сицхэ беру ак магали, цата шешине буливарда, а Минда Ро, а кузичте, куда лучше бичте. Мама, почему раньше такая сточка была теперь? Мира, умда, рогаца, я смотрю, хэпа. Что было раньше? Такая кнопочка там.
Александра вер ხდება რატო გიკეთია პირბადეები არ ახსოვს ეთყობა ის პერიოდი პირბადეები რო გიკეთე და რატო გიკეთია ყველა ვიდეოში ნუნა ნახეთ ალექსანდროშკა სიცხიანი ალექსანდროშკა Это сиосина, это сиосина булимидит. Я рассказываю, что ты заболела. Гуши сацрапо гамовиджахет, имито ра 40 конда сицхе да мекона, ро гавапренди гаврекавди. Мама, я хочу спать. Спать хочешь? Сейчас. Блажись. Мы сахши ძალიან ჩახუთული, ძალიან ცხელა და მე ვჩერდა ბიჭები, ესე გადმოვიდა ისო აივანზე, რა კარგია. Сахтеба, манкараби мидиан და მოდიან. Хо да раз гиყვებოდით და იმას гиყვებოდით, რომ გუშინ დაახლოებით ესე პირველი სახეურისთვის გამოვიძახე სასწრაფო. ალექსანდრეს ჰქონდა 40 სიცხე, ანუ ნუროფენი მივეცი, პარაცეტამოლი მივეცი, არაფერმა არ უშველა ტაბლეტების სახით, არაფერმა არ უშველა და გამოვიძახე სასწრაფო. Акво вар схватаშორის ძალიან ახლოს, ძალიან უცბად მოვიდნენ, აი 5 წუთში მაქსიმუმ მოვიდნენ. Хода гаукетес александра сантели да ай месет сақорели иqo исет сақорели иqo александрушкас магари сицхеро ак хо исет машин бавшеби сот рагацнаиреби ро ариан да рагацеებს лапаракавда тликинебда экимс исе моецона ра сақорели бавшио эфереблен моклет ძალიან сақорелоба иqo да ан шемашина да амитом метки аквер даучдеби марто ану ихас марто онда вичде магра уквалкан марто ратоси вар ხო და არა ეხა თბილისში შედარებით მარტო არ ვარ ხო ხვდებით და ჩემს დაურეკა უცბად მოვა მაგრამ მაინც ღამე რო არის ეხა ხوار დაურეკავ დედა არის კამოდი 40 აქვს სიცხე ანუ რას მიშველის ხო მე თუ არ უშველი ისო ჩემ შულს და ხო და მეთქი მაინც გდოუში ჯდომას ჯობია რომ წავიდეთ თბილისში და რამე რო იყოს ღმერთმა ნუქნას და ღმერთმა დაგვიფაროს რომ ისქნათ რა ქვია ალექსანდრეს ეძინება სიცხეს უწევს მოკლედ რა ეს ჩამოსვლა რაღაცა ძალიან არ გაგვიმართლა, მაგრამ გულს არ ვიწყვიტავ, თორე ალექსანდროშკა კარგად იყოს. Ну, ცოტა გული რა თქმა უნდა დამწყდა მეთქი რატო მოხდა ეხლა ესე, მაგრამ მე რო ვფიქრდები, ალექსანდრა იყოს კარგად და არაუშავს ის რომ ბინის ფული გადახდილი გვაქვს, არაუშავს ის რომ ვერ ვისრიალებთ, არაუშავს ის რომ უკვე სეზონი მორჩა და აციანო ვეღარ ამოვალს და ვეღარ ვისრიალებთ, არაუშავს. რა ვქნათ, ალბათ, რავი, ალბათ ასე იყო საჭიროთ, მოკლედ არ ვიცი რა როგორ ჩავთვალო და რანაირად ჩავთვალო, მაგრამ როგორც მოხდა, ისე მოხდა და ვეღარაფერს ვეღარ შევცვლი, თავარია ხა შევცვალო ალექსანდრას ჯანმრთელობის მდგომარეობა და იყოს ძალიან კარგად.